ყველა ხედავს ამას, რომ შედარება არ არის, რაც იყო წინა 2012 წლის არჩევნებთან შედარებით, ყველას ახსოვს ეს იგი, როგორ იყო ზეწოლა და ადმინისტრაციული რესურსები იყო გამოყენებული და დღეს, ბატონ ბიზნეს განცხადებითა და ესე იგი ოცნება ისე მუშაობს, რომ ყველას თავისუფალი გამოხატვის საშუალება აქვს და გამოჩნდება ეს ის ბოლოს, რომ ვინმე იმარჯვებს. მე ვფიქრობ, რომ გაიმარჯვებს საქართველო, გაიმარჯვებს ჩვენი ქალაქი.